სასმელი ოცნება კანადა რადიო ბლუზი თუ country და არავინ არ ადგას კართან და არავინ შემოდის კარიდან ოთახი აბების საძილე ფიქრების სიტყვების თარაზა და მაინც რაღაცა გამძიმებს სიჩუმე თავს იხრჩობს ლამაზად ყველაფერს თანდათან აფასებ ოთახის სიჩუმეს გიძიძგნის ტრედების ხდებიან რაფასთან სხვადასხვა ზომის და სიმძიმის ოთახი აბების საძილე ქარია ზამთარმა იმადა მარტო ხარ ოთახში აცილდა იცვლება განწყობა კლიმატი აი ამ წიგნიდან კლიმატთან სასმელი ოცნება კანადა რადიო ბლუზი თუ country და არავინ არ ადგას კართან და არავინ შემოდის კარიდან ოთახი აბების საძილე ფიქრების სიტყვების თარაზა და მაინც რაღაცა გამძიმებს სიჩუმე თავს იხრჩობს ლამაზად ყველაფერს თანდათან აფასებ ოთახის სიჩუმეს გიძიძგნის ტრედების ხდებიან რაფასთან სხვადასხვა ზომის და სიმძიმის ოთახი აბების საძილე ქარია ზამთარმა იმადა მარტო ხარ ოთახში აცილდა იცვლება განწყობა კლიმატი აი ამ წიგნიდან ვერ მოგაყარე ყოველთა წება მე ყოველ ზამთარს უშენოდ ხვდები და გული 1000 რამეს მწყდება გარეთ სუსხია გამიღე კარი ვიცი ძნელია მე ესეც მესმის და თოვლი შენი შეშლილი ქმარი სასაამოა და გუნდას მესმის ახლა როდესაც სიზმრებს ვალაგებ ვით ჩემს ოთახში დაგროვილ ნივთებს შემოაფრინდა ცისკარს მამალი როგორც სიცივე და ხეთქილ ფილტვებს რამდენი რამე სათქმელი დამრჩა არ მახსოვს წმენა როდის დავკარგე ციდან მოფრინავს სისფერი ყანჩა და მოაქვს ფრთებით თოვლის ფარდაგი სული გაექცა ცას და ორმოებს ღვთისმშობლის ხატთან იწვნენ ვარდები და სევდით დაღლილ ყვაზი მოდოებს ელანდებოდა თესმე რალდები გარეთ სუსხია გამიღე კარი ვიცი ძნელია მე ესეც მესმის და თოვლი შენი შეშლილი ქმარი საცამოა და გუნდას მესმის ახლა გადავებერ ხვე ოხერმთებს გოგონას კალთებს ცალფას მზე ჩაცვდა მთების კალთებთან თვარეს მოედნენ წიწვები სადმე მაგ მინდორს გავთელოთ და კერძზე შენო გიწვები დაბნელდა მთვარე მოღვივდა გლების ამოჰყვა ნაკებს გაქრა ჯავრი და ფოღმიდან ნურცნურ აფერი გამყვეს ხატს ვფიცავ არც ამ ცოდნია ქმარი ხოლია მურღვიცის მე რომ უყვარობდი გოგონას სხვის კარ მიდამოს უღვიძებს ნაკემსარს ქმარს უჭილოფავს სხვისას ბანდავს და ბლანდაობს ამ ჩემი გულის ჭრილობას ნეტავ თუ ჩამაო ბანდაო მე რომ უყვარობდი კამკამებ გოგონას ნაცნაო ნამგალას გავხედე თვალი ჩავკაფე უცბად გასხდა და გაქრა გადამდეს ყვალის მისაგნებს ეძებ გადამდები ეგ შური ბოღმას უკიდებს ხანძარს აჰა ეგ ბარძი ფეშხუმი ოღონდ სიტყვა არ დაძრა ოღონდ არ მესმას ხმა კრინტი გესლის და ბოდვის როყვა ცხენი რალაგანს გაყვნიტავს ვა მარილს გაილოყავს გადამდები ეგ ხინჯი უსამშობლობა მართებს ქარი რაჯავით ჩაათრობს წმენით დანთებულ სანთელს გადამდები ეგ რიწა ოჩამ ჩილე და გაგრა ეგ მიწა ბევრჯერ შეირწა ბევრჯერაც დაგვე დაგრა გადამდებია ღიმილი მზერა მოილებს ფერდობს თვალებში კვირტი ყვავილის რით ვეღარ გადაგვედო გადამდებია ეგ სურდოც ეგ ნასხლი სურო ყავის ან სადგას ბიჭი წიქარით ან მის კალოზე ბღავის გადამდებია შენს კარზე სხვა გიკითხავდეს მორალს მოჩვევა იცის სიკვდილმა ერდოს კიდეზე წოლა გადამდებია საფიცრე და სამარისთვის თლილი დავდივარ ფიქრე გაგვიწევს მიწის ბზარი და ჭრილი
გავიხო სიმბოლის ანატომიას. კარგედა და კარგ, ეგ ვარდები გამხმარან და გამღვალან და გამღვალ, რახანია დამღალე და დამღალ, გულზა სევდა მომიზონა შენ ვერ დაინახავ, რახანია რახან, ცულებს დაუყურებ გამოხულან, გამხმარან და გამხმარ, დრო იყო რომ ერთმანეთი გვახარებ და გვახარ, მერე სადღაც შენც წახვედი, შენი ჩრდილიც ჩახმა, შევესწარი ბევრ ტკივილსაც, ჯახილსა თუ ჯახანს, რახან ცოცხლობ უნდა მოვჩე, ვიდრე დამეთალხა, დღემდე ამ ცამ რაც ვერ მნაცრა, შენი თავი მაცნა, მერე რაც კი ვერ დამარხა, ყველა სილა მაწნა, დამკარგედა, დამკარგეთ და დაცხრა, ჩემი გული, ეს ტყეცა და ცხრა, აღარ მახსოვს, მერე მოვკვდით, ვერ მოვკვდით თუ რაცა. თოვლი ერთობა, როდესაც გარეთ თოვლი მარტოა და ღამეები მიაქვს ზუზუნით ქარს, სულ ყველაზე ახლო მეგობარს, გახედე თოვლი მარიტა, შესფარ ჯარასთან დგას სატუზული და მაინც თოვლი უსინათლოა, შენ რომ ვერ ხედავს თოვლს, ესმის შენი მხრების შერხევა, ჰო, თოვლი მალე შემოგეხვევა და შენს ტკივილებს სადღაც წარიტანს, მარიტა. გერასიმე წვიმს ჩვენს ქალაქში, ამ დღეოთა განსასვენებში, ჩვენი ბავშვობა მიეფიცხა თბილ კერასინკებს, წვიმს გერასიმე, ვერაფერი ვერ შევასმინეთ, ვიღაც უცხოებს რით ვერ დამთავრდა ეს წვიმაო, მეტყვი ისედაც, დიდი ხანია და გაუღებლად წვიმს და გაბმულად, მოაქვს წარსულის მთელი დეკადა, წვიმს გერასიმე, ცილა ქალაქში, წვიმს ჯაკარტაშიც, აწვიმს ბელგრადსაც, უწვიმოდ ალბათ ერთხელაც არ გამოვიხედებს, წვიმს და თან ქოლგებსაც ახურდავებს, გაბმულად თავისთვის, წვიმობს და ხარაკირობს, გამნოლებს კი არა, ქოლგიან სახურავებს, წვიმები მობეზრდათ და ახლა წვიმაში, წვიმამ რომ დააპიროს, დამალვა ღვაბესთან, უთულდი პოვნიან. ეს ლექსი თი მეგობარი არის ჩემი, სოსო ასტაშვილი პოეტი ბიჭი არის, ჩვენ ერთად ვსწავლობდით, კურსზე ერთად ვიყავით, კურსელები ვიყავით, იქიდან დაიწყო 2012 წელს ჩვენი მეგობრობა და ჩვენ არაერთი საღამო ჩავატარეთ მივიწყებული პოეტების, მაშინ აქტუალური იყო რაღაცა ეს, უფრო მეტად ალბათ პოეზია, რომ მსმენელიც ყავდა და მკითხველიც ასე მგონია და ახლა მცდელობა არის და ძალიან კარგია რომ მცდელობაა, რომ უფრო დაუბრუნდეს წიგნს, მკითხველი, დაუბრუნდეს მსმენელი პოეზიას და იმ პერიოდში ჩვენ არაერთი მივიწყებული პოეტის საღამო გავაკეთეთ და გვერდში მედგა ეს ადამიანი და თავად პოეტი არის, შესანიშნავი ბიჭია და შესანიშნავი პოეტია, უბრალოდ არასოდეს უყვარდა, არც წიგნი აქვს გამოცემული და არასოდეს უყვარდა თავისი ლექსების ასე საჯაროდ კითხვა. და დაახლოებით 2 წელია ახლა კონტაქტი არ მაქვს, არ ვიცი რატომ არ მაქვს რეალურად, გადავეკარგეთ ერთმანეთს, ასე ხდება ხოლმე რაღაცნაირად, ჩვენთვის ძვირფასი ადამიანები შემოგვეკარგებიან ხოლმე და მე ხანდახან დავფიქრდებით, გული გწვდება და კითხვა რატომ ამაზე პასუხი არ გვაქვს. და 2 წლის წინ დამიკავშირდა და მითხრა ესეთი რაღაცა, რომ ოთო დედა არ გამიცვალაო და რაღაცნაირად ცოტა მძიმე იყო ჩემთვის ეს და ეს ლექსი დავუწერე. მეგობრის მონახოლი. როგორ უცნაურად ბიბინებდნენ მიხაკების სასაფლაოზე,
მეგონა ხელს გვიქნევდნენ ჩვენი დედები, დედასპიცელები. ყველას უყვდება დედები, თან და თანობით უცებ. გვიმთავრდებიან ცხენები, გვეცლება ცაც და ფუძეც. და ეს სიჩუმე ნაგრილი რა სიზმრად სხეულს იხაკს, დედის თვალებზე აპრილი მოიღვივს ვარდს და მიხაკს. როცა მოიზღავს ჟამითან, ჯვარზე გაცემის ჟრჟოლას, სულს გაატანენ შაითანს, სხეულს მინდვრების გროვას, მიწასაც როგორ უხდება, მიწას დღედაღა მუცვლელს, მოვა და ჩაემუხლება დედის საფლავის მუცელს, ყველას უყვდება დედები, თან და თანობით უცებ. გვიმთავრდებიან ცხედრები, გვეცლება ცაც და ფუძეც, ყდრათიდან სამახარებლო ამ წიაღ სამოსახლოდ, მოვა ღვთისხივად გაკრთება, ჩემს სასტუმალთან ღვივის, მოვა ღვთისმშობლის ნაკუთება, ჩემი სამარის ღილე. შენ რომელ მხარეს გადაიკვირდე, ცათა შინა თუ ცათა გარეთა, ან საერთო გაქვს რომელ ქარებთან, რომელ ღრუბლებთან უნდა გვიკვირდე. გამოილოცებ სანთლებ თითბერთა, კარიბჭეს შევალ სალი მიერუს, ღმერთი მომითმეს როგორც მითმენდა და არ მომკითხავს სამაგიერუს. და მუდამ კაცი ცოდვის ნიშა, ცოდვა დაინთქმეს კელაბ ტრებიდან მე, ღმერთმა გული გადამიშალა და მითხრა როგორ ვენატრები და როგორ ევსება გულის კატორღა, სინანულით და ცრემლის სიმლაშით, ამ სამყაროში მაინც მარტო ხარ, გარშე მორტყმული ყველას წინაშე, გით ჯამბაზებით ყური მოიბი, ვერაფერს ნახავ მაინც უკეთეს, ის სასაფლავე ქვახარ მორიგი, შენს გაჩენამდე რომ შეუკვეთეს. აცადე თვითონ შეხვდება კაცი, დამრეცილ ნაბიჯს, გზა მოჭრილ ღელეს, აცადეთ სანთელს უფლისთვის დაცლილს, თვითონ იპოვნის ლოცვენის ხელებს. აცადეთ თვითონ მიაგნებს კაცი საკუთარ გულის დარდს და ფიბრომას, აცადეთ თვითონ სანამდეც გაძლებს, სანამდეც მიწით ამოიფლობა. აცადეთ თვითონ დაფიქრდეს კაცი, თვითონ მიუხვდეს ღარიბს და სვიანს, აცადეთ თვითონ გაარჩევს კაცი, ტყუანს და მართალს, ქერსა და სვიას, აცადეთ სიკვდილს, რომელიც ყველგან ტოვებს თავის კვალს, შფოთს და მეტ ავანს, აცადეთ ხეში ჩაგლესილ მერქანს, აცადეთ ჯიბგირს, ქურცს თუ მეტრაბას, აცადეთ მკვდრებს და აცადეთ ლორკას, კეთრით სავსენს და გვემულ მაწაკებს, ერთ მხარეს სილა გაუწნევ ლოყას, ფუჭა ტყბედებს და მოლაპარაკეთ, აცადეთ ყველას, წეს თუ მევახშეს, აცადეთ წითელ მაშუქს ბილბორდებს, ღვთელს ვინც ყოველდღე ყვეთავს რწმენაში, ვისაც ღმერთის წამსანდაც იგონებს, აცადეთ მკვლელს და აცადეთ პოეტს, აცადეთ სიტყვას ტყუის დამხალავს, მეყვავილეებს რომელთა ქოთნებს ალერგიული მტვერით ახოლებთ, აცადეთ თვითონ შეხვდება კაცი დამრეცილ ნაბიჯს, გზამოჭრილ ღელეს, აცადეთ სანთელს, დაღვენთილს, დაღლილს, თვითონ იპოვნის ლოცვენის ხელებს. ჩამოხეული ჩოხა, ესეთი ამ ლექს. ხმა უცხომ დაიბოხა, დგავარ და მუხთან ფრიალებს, ჩამოხეული ჩოხა. ვინ სული ვერცხლში გაცვალა, ვინ მომხდურს წაუჩოქა. არა და როგორ ვაქებდი ხშირად დროშით და ფლასით, ხანდახან წაუთაქებდნენ ტრებივით ნამოყვასი, ნამოყვასალის სიფრიდით, შეცვლილი რჯულით დახმით, რანიადაკში ვიფლობით, რამზის კალოზე გავხმით, დგავარ ბრაზით და დოინჯით, ნარჩენ ნასახლავს ვუნზე, თუ გინ მარჯვენას მოვიჭრი, ოღონდ მეყაროს გულზეგ, კენჭიცა და ბალახიც, სულ ჩემი ტყე და მორგვი, სხვისი არ მინდა სასახლე, წმენისოდენა მდოგვიც, ქუსლზან მატყვია ნაჭდევი, მთელი მონობის ყავლი,
ენა ძირშივე წაჭრილი თუ ღმერთი ისმენს ხავილს რა ხსნელად გამომეცხადი მითხარ ამ ქვეყნის ხომხარ შენი მაქვს თავთან წეცხატი ჩამოხეული ჩოხაც ბევრჯერ შეკრეს და თან ხლართით მე რომ მეგონა ბაწრით ამოგვაღამეს აღმართი ტყე და ტაძრების ხანძრით და ჰა მოვედით აქავე კვალავთ ჯაქსა და პანტნარს მიწავს სულ ყველას გვაქოვებს მკვდრებთან მოსაკითხს გვატანს და რაც ოდესღაც მივგმანეთ იმ საუფლოსა ზედა აქლემის კუსის სიგანეთ გზად საფლავების ხედან ვაირო ჩემს სამშობლოში ხმა უცხომ დაიბოხა დგავარ და მუხთან ფრიალებს ჩამოხეული ჩოხა დგას რესტორანში მკვდრის მაგობიანის ძლივას დაბანცალებს მიმტანი ქალიშვილი უნდა მოატაროს სიმთლობიანი ქერახს მკვდრისთვის რისკავდა ჩამოდის ყველა ჯგროთ და ჩუჩქოლით ჩამოდის ყველა კაცი მკვდრის გარდა წინასწარმეტყველება იყო ცაზე ცისკარს აგორებენ როცა დილით მაგონდები აღარ მიმერიღო იყოს ნება ჰე უფალო მივალი ერიხონს ეს სანთლები რომ მანთია ეშმის თვალი იპყრობს იყავნა ნება ჰე უფალო შენი ნება იყოს ეს პალმებიც პილატობენ გულიცოდვით დანესტილა უმოწყალოდ მიგატოვეს პალესტინა ვეღარც ლექსებს ვაკუჩეჩებ ვეღარ ჩემ გამოგეშებ ჩემო ცხენოს ტრიგონა ასეთია ჩემი ხვედრი და რომ მკითხო სევდა გულთან გაბაწრეს სიყვარულზე ადრე წერდი ტკივილებზე ადრე წერდი შენზე მხოლოდ ახლა ვწერ მე რომ დარდი გამეჩინე შენ სიხარულს მეტავ ვისთავს აჩეჩებ აჰა ჩაი დარეჩილით ჩემი გული გახლეჩილი თუ ვერ ნახე დასერჩე ჩაჟამდება ხანი მალე მე კი ურჩები შენი ცრემლის ვეზირად დაღამდება დახრე თვალებს მე რომ უნდა მემზირა მაგრამ ამცდნენ ვიდრე ხტომა შეუძლიათ კალმახივით მაგ გუგებს და ეგ ტბები ჩეკისტები ტკივილების შემთვისები უშენობას აგუბებს ესეთი სტროფი უკრავდნენ ვერდის ბახის ვაგნერის ძველ სიმფონიებს და ბოლოს ისე გაოგდა ღმერთი რომ თვითონ ღმერთი წაიღულის სოიტას ჯუდმე სიყვარულის სიკვდილი ესე არის სათავე იყო გათავდა უკვე დასრულდა და რაც წარიღეს ყოფის უიღბლო ქარტეხილებმა ვეღარ ვაბრუნებთ და რაც ინება განგებულების გარიჟრაჟებმა გადაბრუნებით გადაფასებით ჩვენმა ხელებმა ჩვენმა მაჯებმა ჩვენ დავიღალეთ ჩვენი ბრაზებით ღიმილებით და ხასიათებით ან რა აზრიებს კაცს არ უხდება როცა ხასიათს ქალის უმანკომზე რას მიანდობს ოდესღაც დავწერ როგორ მიყვარდი ახლაც მიყვარხარ მაგრამ კარსიკით სიცავილის სხივი კი აფობს და ფურცელს შენზე ფიქრებს მივავტობ რომ უტყუარი განცდის ნარატივს შეაშლეს ცრემლი და რაც დავიწყეთ უბრალო მზერით ცრემლით ღალატით გათავდეს მორჩეს გადაგვავიწყდეს რომ ათას ქალის გარე მოცვაში შენი ხატება ამომეშალოს რომ ვერ ხედავდეს სიზმრის წყარამში შენზე ფიქრების მაღალ ეშალოს ჩამოიმსხვრეს და კიდე მოემტრეს
გაქრეს დასრულდეს რაც კი გვემართა ერთმანეთის და ლამას სონეტებს კვლავ მოგიძღვრიან და მოთენთვათა იქნება კიდეც ეგ ღამეები და მოგიულენენ რაც მზეებია, ნაქარალია, ნაწვიმებია დრო და დრო მოვლენ უცხრი კაცები და შენს მეკნებთან დაწინდებიან მაგრამ ყოველთვის ამირ ეკლავენ ვერ ამოაგდებ ჩემ ხმას ბგერიდან მე როგორც შენი სულის მკვლევარი ან მეზღვაური როგორც გემიდან ბოლო დავტოვებ გემბანს კიჩოდან და შენ ვარ მეტყვი რომ მიგატოვე რომ შენთან ყოფნას წასვლა მიჯობდა გათავდა მორჩა სიტყვა გაბრუნდა მზე მეინალა და გადაბრუნდა გზაც აეშარიც სამედრით მოსულს შენ თაიგულა წვიმას აპირებს და ღრუბლის სანგარს შრიალი აფრთხობს შორით იფლიდან და შენ ვიფრინავ სადღაც და ფრთებს სამხრეთის ხარ გიფლეთავს სუსხი ფრთებზე ფერწერას ნუნაღლო ბაწიმს ეს რაც ემალე შეშურდეს შენი რა თქვას ენძელა მინდურის ქარები რომ მოცელავი ან მე რაღა ვთქვა ჩემს თავს ვეჭმევი თვალებს მიკაწრავს დარდი სეკალი და ჩემი ჩრდილი და მოქვს ბეჭებით ჩემი არ ყოფნის დასაკებავი დაფრინავ მაინც ეძებ ფარვანას შევსავით დღემ წირს შვიდს და ულმობელს იფრინა ვიდრე მიწა დაგფარავს ვიდრე მიდრობი თაიგულობა ეს ლექსი რომელსაც წავიკითხავ ეს 2015 წელს არის დაწერილი და მათხედავდი ერთ სურათს ეს სურათი დაახლოებით აღწერილი მომსვლადის იყო ასეთი კაცი და ძაღლი შეიძლება თქვენც თითოეულ შემიგჩნევიათ კაცი და ძაღლი ისხდნენ ერთად და უბრალოდ იწვნენ და მოწყალებას ითხოვდნენ და მივედი ამოვესაუბრე და თუმე ამაც ყვარებია პოეზია, ლიტერატურა, ესენებზე ვისაუბრებ მაგრამ საინტერესო რა აქვს იცით ამ სურათში რამდენი წელიც ეს კაცი მოწყალებას ითხოვდა აი ზუსტად იმდენი წელი იყო ეს ძაღლი მის გვერდით და ანუ ეს უფრო მას შეიფარა მანიპოლა ეს ლეკვი და მასთან ერთად იყო მუდამ და ამიცი მოლო დაახლოებით 2 წლის წინ რო ჩავიარე კიდევ იცნებ ეს ხდება 2015 წელს და ეს ლექსი დაუწერე ამ საუბრის მერე კაცი და ძაღლი ქვია ლექსი ქუჩა ლოდინი კაცი და ძაღლი თვალები მშვიდი უფლის ეკუდერი ადამიანი ხვირილი სახრე ყოველდღე კლავენ მაგრამ ვერ კვდები დაბედისწერა უფრო ამრგვალებს შენი ფიქრების თხელ ნაფეხურებს გიწევს ფეხებთან შენი შაგანე თუ ესენინის ჩრდილი გიყურებს ქუჩა ლოდინი და უსრულებლები დილა პროსპექტი ფერი ვილათა ძაღლი ექსელდისფერი ღრუბელი გაღვიძება რომ დაუგვიანდა ქუჩა ლოდინი კაცი და ძაღლი თვალები მშვიდი უფლის ეკუდერი ადამიანი ყვირილი სახრე ყოველდღე კლავენ მაგრამ ვერ კვდები და ყველას თვალში ნაცნობი ნაღმი ყოველი მხრიდან ცივი უღარი ქუჩა ლოდინი კაცი და ძაღლი ტვერი იმედი და ტროტუარი კიდევ ანალოგიური სურათი იყო
აუცილებლად დაგაწერეთ. და ამასთან მუშაობას სწავლობ დროთა განმავლობაში და დროთა განმავლობაში შეიძლება ფურცელი და კალამი არ გქონდეს, მაგრამ მუდმივად იწერება. თითქოს რომ დღეს ჩვენ რო რიტმებში ქმნით, ის რიტმები უკვე შექმნილი რიტმებია. თითქოს ჩვენ ახალს ვერაფერს ვერ ვაყრდით, მაგრამ ჩვენ ამ ძებნის ფერხულში ვართ ჩართულები, რომ რაღაცა ფორმას ეძებს ქართული პოეზია. მე მგონია და დროთა განმავლობაში ალბათ კეთილი თქვა, ან ისტორია გვაქვს ჩვენებს ამას, მაგრამ მე მგონია რომ დროთა განმავლობაში საკუთარ თავს იპოვის და ჩვენს ყველანი აი კითხველი ზუსტად კითხვის გარეშე არ გამოდის ეს ფორმირება ნამდვილად. და მგონია რომ ჩვენ ვიპოვით ყველანი ერთად ვიპოვით. Pois ბატონო, როგორ არის? აი თავში როცა ამოესეთის პროდუქტი და პროდუქტის სული სამაში მდგომარეობს. ბევრი ნიჭიერი ავტორი წარმოაჩინა პროექტმა, ახალგაზრდა და თუნდაც თქვას საზოგადოებისთვის ნაკლებად არის ცნობილი და სწორედ რომ საკითხი მნიშვნელოვანი არის ეს პროექტი, რომ არიან ადამიანები სოფლებში თუნდაც გარშემო, ვინც ქმნის შემოქმედებას, ქმნის ღირებულს და მას სჭირდება სწორედ ესეთი შესაძლებლობა იმისა, რომ წარსდგეს მკითხველთან, წარსდგეს ადამიანებთან, თუნდაც მცირე ნაწილთან და საკუთარი პოეზია გაუზიაროს, საკუთარი სიტყვა გაუზიაროს და ამით თვითონაც ერთგვარად რაღაცნაირად შეივსოს, იმიტომ რომ პოეზია არის კავშირი არის ხელოვნება, თვითონ კავშირი არის ხალხთან, ადამიანებთან. ადამიანების გარეშე ხელოვნების არანაირი არც დატვირთვა არ იქნება, არც აზრი არ იქნება ხომასია და ამიტომ აუცილებელია ადამიანებთან შეხვედრა, წესრიგს და ეს გაზიარება და მიღება ეს ყველაზე კარგი რაღაც არის, რაც შეგვიძლია იმპათიის უნარი ზოგადად. ძალიან კარგი რაღაც არის და შეგვიძლია იმ კითხვაზე გავცემ პასუხს. სადაც კითხვაზე ჩვენ გეცადო. მეორე პოზიცია არის საკმაოდ საინტერესო ჩემი გადასახადებიდან, ჩემს სუბიექტური აზრი არის და საერთოდ ობიექტური აზრი ძალიან მარტივი არსებობს, სუბიექტური აზრი არსებობს და რამდენად პიროვნებად საერთოდ ადამიანი ვარ. იმდენაირად შეიძლება ეს ლექსი, იმდენაირად მოგწონდეს და მოგწონდეს ეს ჩვენი უპირობო სუვერენია. რაც შეეხება პოეზიას, ძალიან ზოგადი კითხვა საკითხს პოეზია, ჩემი აზრით, დღეს ძალიან ნიჭიერი ავტორი არის და პოეზია არის ნამდვილად, როგორც თქვა, ძიებაშია პოეზია, იმიტომ რომ მე ყოველთვის პირადად, მე ყოველთვის ვცდილობ, რომ განსხვავებული შევთავაზო კითხვას, განსხვავებულად დავინახო და განსხვავებულად გამოვცე საქმე. რითმა იქნება ეს მეტაფორა, იქნება ეს ნებისმიერი ლექსის ნებისმიერი მეტრი იქნება ეს. ვცდილობ, რომ განსხვავებულად უფრო მეტად დავაფიქრო და უფრო მეტად სხვა თვალით შევახედო პოეზიას და კიდევ მთავარი აზრი. ღმერთმა აღნას ჩვენს ქვეყანაში, ლექსის ქვეყანაში, პოეზიის და ხელოვნების ქვეყანაში, სიტყვის ქვეყანაში სადმე რამე გაჩერდეს. სადმე ვინმესთან რამე გაჩერდეს. ეს წვეტა გამოიწვია ზუსტად ეს წვეტა გამოიწვია. რა გქონდეს? ის რა გაჩერდეს ეს